Sizhli samarhli saproceso kodeksi mkhareta shejibrebitobis uzrunqopistvis shekhodra gaimartsa. Yuridiuli firmebis advokatebma konkretuli initsiativebis tsaradgnes. Shekhodris monatsilebis tkmit am mimartulebit arsebobs sistemuri problema, rosa prokurori da datsis mkhare tanabari shesazlablobebit arsargebloben. Qela ekhba akvotis ghonizdebis sakhit patimrobis gamoqenebis sakitkhebs. Ასევე დაცვის მხარის საგამომძიებო უფლებამოსილებას აკლავაც რჩება ძალიან ბევრი ხარვეზი, რაც აზიანებს დაცვის უფლებას, რომელიც სამართლის სასამართლოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გარანტია. Პროკურორის სიტყვაზე, ერთი მაგალითს რომ მოვიყანოთ, შეუძლია გამოითხოვოს რაღაც ინფორმაცია კერძო სტრუქტურისაგან, მაგრამ ადვოკატს ესეთი უფლებამოსილება არ აქვს. გარდა ამისა, კიდე მრავალი სხვა დეტალურ ხარვეზი არის, ზუსტად უფლების განმავლობაში მომიხლოთ წინა დავასრულოთ და ამ შემთხვევაში ესეთი საკითხები, ანუ ის რაც პროკურორ შეუძლია და შეუძლია მაგალითად დაცვის ხარისხი